მშვიდობის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში საქართველოს სახელმწიფო მინისტრის აპარატის ორგანიზებით ღონისძიება სახელწოდებით ახალგაზრდები მშვიდობის მშენებლობაში გაიმართა. თია ახვლედიანმა ისაუბრა საქართველოს მშვიდობის საერთაშორისო დღისა და მშვიდობის დამყარების მნიშვნელობაზე, განსაკუთრებით რეგიონში შექმნილი უსაფრთხოების უკიდურესი გამოწვევების ფონზე, კონფლიქტის მშვიდობიანი მოგვარებისკენ მიმართულ საქართველოს ხელისუფლების ძალისხმევაზე, ასევე შერიგებისა და ჩართულობის პოლიტიკის პრიორიტეტებსა და ამოცანებზე. თია ახვლედიანმა განსაკუთრებული ყურადღება გაამახვილა სამშვიდობო პროცესში ახალგაზრდების როლისა და ჩართულობის გაძლიერების საჭიროებაზე. ღონისძიების ფარგლებში თია ახვლედიანმა დააჯილდოვა სახელმწიფო მინისტრის აპარატის მიერ დაწესებული ყოველწლიური მშვიდობის ჯილდო ახალგაზრდებისთვის პირველი გამარჯვებული ნიკა ბაძაღუა, რომელსაც გადაეცა ფულადი პრიზი. შესარჩევი კონკურსის მონაწილე ახალგაზრდებს საკუთარი გზავნილით ასევე მიმართა საქართველოში გაეროს მუდმივმა კოორდინატორმა. მშვიდობის დღისადმი მიძღვნილ ღონისძიებაში მონაწილეობა მიიღეს საქართველოს პარლამენტისა და მთავრობის წევრებმა, ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა, საქართველოში აკრედიტებული დიპლომატიური მისიებისა და საერთაშორისო ორგანიზაციების ხელმძღვანელებმა, სამოქალაქო საზოგადოებისა და აკადემიური წრეების წარმომადგენლებმა და ახალგაზრდებმა. სახელმწიფო მინისტრის აპარატი ყოველწლის სხვადასხვა თემატური ღონისძიებით და ინიციატივით ეხმიანება და აღნიშნავს მშვიდობის საერთაშორისო დღეს, რომლის არსს და დატვირთვას საქართველოში უკვე მრავალი წელია ჩვენ ყველა ძალიან კარგად ვაცნობიერებთ და ვაფასებთ. საქართველოს მთავრობა განუხრელად აგრძელებს მშვიდობის კონფლიქტის მშვიდობიანი მოგვარების პოლიტიკას, მათ შორის შერიგების და ჩართულობის მიმართულებით, რათა ჩვენი განუყოფელი ტერიტორიების დეოკუპაციასთან ერთად ჩვენ დავაგრძელოთ მაქსიმალური ზრუნვა კონფლიქტით დაზარალებულ მოსახლეობაზე და რათა შევქნათ პირობები, რომ ჩვენი მრავალფეროვანი საზოგადოების აფხაზ და ოს წევრებთან ერთად აღვადგინოთ ის ჰარმონიული და მშვიდობიანი თანაცხოვრება, რომელიც ჩვენ გვქონია საუკუნეების განმავლობაში. ამ პროცესში კი ვფიქრობთ, რომ განსაკუთრებული როლი ენიჭება ახალგაზრდების ჩართულობას, რისთვისაც ჩვენ შარშან დავარსეთ სახელმწიფო მინისტრის მშვიდობის პრემია ახალგაზრდებისთვის 3000 ლარის ოდენობით და წელს პირველად ამ პრემიით დაჯილდოვდა ახალგაზრდა ძალიან საინტერესო საქმიანობით, რომელიც მოიცავს ლიტერატურის მთარგმნელობით და სამეცნიერო ჰეროებს და ნიკა ბაძაღუამ, რომელიც წარდგენილ იქნა ნომინანტად ამ კონკურსში სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის მიერ, პირველად მიიღო სახელმწიფო მინისტრის ჯილდო მშვიდობისათვის. მშვიდობა, როგორც მთავარი ღირებულება, ყოველთვის არის ხოლმე მნიშვნელოვანი, მაგრამ სამწუხაროდ დღეს და განსაკუთრებით ჩვენს რეგიონში ეს არის კიდევ უფრო აქტუალური და მოსაფრთხილებელი რამ. ამიტომაც კიდევ მეტ ღირებულებას, მნიშვნელობას იძენს ჩვენი კოლეგა უწყების შერიგების სახელმწიფო აპარატის მიერ დაფუძნებული კონკურსი და ჯილდო, რომელსაც ეწოდება ახალგაზრდობისათვის მშვიდობის ჯილდო. დღეს პირველად ამ ჯილდოს დაფუძნებიდან ჰქონდა პატივი, რომ გამარჯვებული გამოგვევლინა და მოვისმინეთ კომისიის წევრებისგან, რომ რეალურად იმდენი ახალგაზრდა იყო მონაწილე კონკურსისა. ერთი მეორეზე ღირსეული და საინტერესო პროექტები იქნა წარმოდგენილი. იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ უნდა შევრიგდეთ, როგორ უნდა გავამთლიანოთ საქართველო და როგორ უნდა შეძლონეს ახალგაზრდა თაობებმა, რომ გაუჭირდათ კიდეც გამარჯვებულის გამოვლენა. მე მინდა ყველა მონაწილეს უთხრა მადლობა ახალგაზრდობის სამინისტროს სახელით და გამარჯვებულს მივულოცო ეს პირველი, სრულიად პირველი ჯილდო. უსურვო ყველა ახალგაზრდას ცენტრალური ხელისუფლების მიერ კონტროლირებულ ტერიტორიაზე, დროებით ოკუპირებულ ტერიტორიაზე მშვიდობა და ძალიან მალე გამთლიანება ჩვენი ქვეყნის.